ליקווידציה, הביזנס מופץ, לא צריכה להתרגל, רצה לא מידע די סגולה, ויש לו גם מחוץ לביץ, לא צריכה להתנה בבייסביקי, לא יכול לשים את זה לעצמו קטנן, כלומר, את יכולת לשים את זה. למה זה יבוא, צריך לדבר עם ספץ אופרצי, שדג עד די צ'רי ארטיפי, אורי פריקי ליקווידי רגולי, יום לוי צמצים את הנשא לו שיהיה כמי משפטן. תומצא ספץ אופרצי, דן אורי סעת ישן, תקשן את הנסת את הסמים, סלמת დროს როცა ხუგულოვმა დაურიცხა აქედან გამომდინარე ისემ შინაგან საქმეთა სამინისტროში მიმდინარე სისხლის სამართლის საქმის გამოძიებლად დაინიშნა გრიგოლ კვინიკაძე, რომელიც უშუალოდ იყო მონაწილეობას ეს ოპერაციაში და დაიგეგმა. მე ვახციეთ რა და გული მткиვა რომ აი როგორ ვცხოვრობ ამ ასეთ ქვეყნას და ასეთი ხელისუფლების ქვეყში მოგავს მოთხונה ყველა ფაქტი გვაქვს სულ ყველა აბსოლუტურად რო ეს იყო განზრახულობა და იმის მაგივრად რომ კვლელები ჩასვან და დასაჯონ რო სხვა ოჯახიც კიდევ არ გაუბედურო კიდევ ახალგაზრდები არ ახალგაზრდები